საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში ბრუნდება ახალ ამბებს სამსაათზე ნინო ვარდოსანიძე გაგაცნობთ. საქართველოს პრეზიდენტმა ველოსიპედით სეირნობისას ხელი მოიტეხა და მკურნალობის კურსს თურქეთის კლინიკაში გადის. მეცხრე არხის ინფორმაციით პრეზიდენტი ამ დროს ლევან ვარშალომიძესთან, გიგი უგულავასთან, დავით არჩიაშვილთან და აკაკი მინაშვილთან ერთად იმყოფებოდა. მიხელ სააკაშვილი თანხლე პირებთან ერთად ბელექში გაემგზავრა და იმ ადგილებში მოინდომა ველოსიპედით სეირნობა, სადაც ეს აკრძალული იყო. დაცემისას პრეზიდენტმა მრავლობითი დაჟეჟილობა მიიღო და ხელი მოიტეხა. პრეზიდენტის ადმინისტრაცია ამ ფაქტზე კომენტარს არ აკეთებს. განათლების და მეცნიერების მინისტრი სასკოლო სახელმძღვანელოებთან დაკავშირებით ბრიფინგს მართავს. გიორგი მარგველაშვილი თბილისის 155 საჯარო სკოლას ესტუმრა და განცხადება სწორედ აქ გააკეთებს. ბრიფინგს პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოგესალმებით. ჩვენ ავირჩიეთ 155 სკოლა და ეს შენიერი ბავშვები იმისთვის, რომ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ახალი პოლიტიკა მივაწოდოთ ჩვენს მასწავლებლებს, მოსწავლეებს, მშობლებს. ახალი პოლიტიკა მდგომარეობს შემდეგში: 2013-2014 სასწავლო წლიდან სახელმძღვანელოები, რომლებიც აქამდე იყო საყიდელი, იქნება უფასო. ამის შედეგად სხვადასხვა თანხა 150-დან 200 ლარამდე დაეზოგებათ აი ამ ბავშვების მშობლებს, მათ მიეცემათ შესაძლებლობა ეს ფული გამოიყენონ ახალი წიგნების საყიდლად, ამ ბავშვების მოსავლელად, სამხულში დასასვენებლად. და ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არის ის ვალდებულება, რომელსაც სახელმწიფო უნდა ახორციელებდეს. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით სწავლა საშუალო სკოლა არის უფასო. საშუალო სკოლა არის ეს დაწესებულება, საშუალო სკოლა არიან მასწავლებლები, რომლებსაც ჩვენ ხელფასი მოუმატეთ, და საშუალო სკოლა არიან ეს ბავშვები, და საშუალო სკოლა არის ის სახელმძღვანელოები, რომლითაც ამ ბავშვებმა უნდა ისწავლონ. ჩვენ თვლით თავს ვალდებულად, რომ ყველა საჯარო სკოლაში, და ეს არის 650,000 ბავშვი, მშობლებს არ უხდებოდეთ ბოლო კაპიკის ოჯახიდან გატანა და ბავშვებისთვის ამ საშუალებით სახელმძღვანელოს ხიდვა. ჩვენი მოსვლის პირველივე დღიდან ჩვენ თვითონ ჩვენ ვიწყებთ სახელმძღვანელობის თემაზე მუშაობას. მე და ჩემი გუნდი 5 თვის განმავლობაში მუშაობდით ამ საკითხებზე. ძალიან ბევრი ვარიანტი და ვერსია და მოდელი იქნა გააზრებული. მაგრამ მიზანი იყო ერთი და სავალდებულო, რომ ის რაც არის ამ ბავშვების და მათი მშობლების კონსტიტუციური უფლება, მათ კონდეთ და მათ მიიღონ ყისიერვე და დღესვე. და დღეს მე მათ ჩემ თავს ყველა საქართველოსში ვულოცავ იმას, რომ სახელმძღვანელოები საჯარო სკოლებში იქნება უფასო. ბატონ გიორგი, შეგეკითხები, ცოტა კაცრი ასე ვთქვათ რეაქცია მოყვა ამ თქვენს გადაწყვეტილებას გამომცემლების მხრიდან. ისინი ამბობენ და ამბობენ, რომ იდეა კარგია, ის რომ წიგნების მოსწავლეები უფასოდ მიიღებენ, თუმცა ამბობენ, რომ ზარალდება გამომცემლობა, ილაქება მათი უფლებები. მე მინდა მოგახსენოთ, რომ ყველაფერი არის კანონის ფარგლებში. ჩვენ გამომცემლებს ვაძლევთ და ავტორებს ვაძლევთ იმ თანხას, რომელიც კანონის მიხედვით არის განსაზღვრული, და ეს თანხა მათ მიეცემათ. მე ვფიქრობ, რომ ეს თანხა საკმარისზე ბევრია, მაგრამ სახელმძღვანელოების თემა ამით არ იწურება. ჩვენ ვიცით, რომ სახელმძღვანელოების ფასი იყო ერთი საკითხი, მეორე იყო ის შინაარსი და ის ფორმატი, როგორც იყო დაბეჭდილი ეს სახელმძღვანელობა. მე მინდა გითხრათ, რომ ახალი სახელმძღვანელობები დაიბეჭდება ბევრად უფრო ხარისხია და ნაკლებად ჯანმრთელობისთვის მავნე ფორმატით. ეს ერთი. მეორე, ჩვენ არ უწყვეთ სახელმძღვანელობის ხარისხზე მუშაობას. ეს იქნება პროცესი, რომელიც არ შეჩერდება და სადაც თავის ინტელექტუალური და სხვა ტიპის შრომის ანაზღაურებას პოვებს ყველა. მაგრამ ჩვენ უნდა გვახსოვდეს, ეს არ უნდა მოხდეს აი ამ ბავშვების და მათი მშობლების ხარჯზე. ეს ამ ბავშვების და მათი მშობლების, მასწავლებლების კონსტიტუციური უფლებაა, ხოლო განათლების და მეცნიერების სამინისტროს კონსტიტუციური ვალდებულებაა, რომ ამ ბავშვებს ჰქონდეთ და მათ ოჯახებს ჰქონდეთ მეტი შემოსავალი, რომლებსაც დარწმუნებული ვარ ისევ თავის შვილებს მოახმარე, რომელიც დარწმუნებული ვარ ისევ ბიზნესში წავა. და ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ის 20 წლიანი ტვირთი, რაც ჩვენ
როგორც მშობლებმა, მანამდე კიდე ან სხვა მშობლებმა ჩვენ თავზე გადავატარეთ. როდესაც ადამიანი ოჯახებს გაქონდათ სურსათი. სპური, ყველი, მაწონი, არ ვიცი, გადიოდა ოჯახიდან იმისთვის, რომ ეყიდათ ბავშვებისთვის ციგნები. აი ეს მომენტი მთავრდება და სახელმწიფო იღებს იმ ვალდებულებებს, რომელიც მას აქვს. საქართველოს მოსახლეობის მიზანმიმართული გაღარიბება, აი ეს პოლიტიკა დამთავრებულია. ეს იყო პირდაპირი ჩართვა 155 საჯარო სკოლიდან განათლების მინისტრის განცხადებით 2013-2014 წლებიდან სასკოლო სახელმძღვანელოები უფასო ხდება. და განვაგრძობთ გამოშვება სატვირთო მატარებლის ავარიის შედეგად დაღვრილი ნავთობპროდუქტები Ncompany-ს ეკუთვნოდა. ამის შესახებ ჟურნალისტებს კომპანიის წარმომადგენელმა განუცხადა. მისივე თქმით, საწვავის ტრანსპორტირება ფოთიდან თბილისში ხდებოდა. კერძოდ, ნავთობპროდუქტები აეროპორტის დასახლებაში არსებულ კომპანია ავიასერვისის რეზერვუარებში უნდა გადაეტვირთათ. საქართველოს რკინიგზის განცხადებით ავარია სავარაუდოდ სამუხრუჭე სისტემამ გამოიწვია. საწვავის დახურა კი 5 ვაგონიდან მოხდა. კომპანიის წარმომადგენლების განცხადებით საჭიროა ზარალი სპეციალურმა კომისიამ დათვალოს. კახეთის მიმართულებიდან მოდიოდა თბილისისკენ 12 ვაგონი დატვირთული სალიარკით შემადგენლობა, რომელიც აეროპორტის ხიდებთან მოხდა ეს შემთხვევა და გადავიდა სავალი ნაწილიდან და გადატრიალდა სამი ციστερნა. დაახლოებით 240 ტონა ერთდროულად მოხდა მისი გადმოქცევა ციστερნებიდან, მაგრამ საბედნიეროდ ეხლა უკვე შეჩერებულია, ძალიან ცოტა რაოდენობით გადმოდის ციστερნებიდან. სავარაუდო მიზების დადგენა მიმდინარეობს სამსახურებრივი მოკვლევა. საურაუდოდ ეს იყო ხუჭების გაუმართავობა თობაულით, თუმცა ამას დაადგენენ უკვე მომავალში ძალიან მალე, დაადგენენ შესაბამისი შიდა სამსახურებრივი მოკვლევის უწყებები. საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა მიწისნაკვეთების უკანონოდ მიწვისების ფაქტზე ორი პირი დააკავეს. გამოძიების მტკიცებით გაბილ ჯულფაევი და მანსურ ნამაზოვი მარნეულის რაიონის სოფლების სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ სასოფლო სამეურნეო მიწისნაკვეთებს თაღლითურად დაეუფლნენ. კერძოდ, აღნიშნულმა პირებმა საჯარო რეესტრში წარადგინეს უძრავი ქონების შეძენის დამადასტურებელი ყალბიცნობა, რის საფუძველზეც საჯარო რეესტრში ჯულფაევმა გადაიფორმა 34 ჰექტარი მიწისნაკვეთი, ხოლო ნამაზოვმა 40 ჰექტარი მიწისნაკვეთი. ამის შემდეგ მათ თაღლითური გზით დაუფლებული მიწისნაკვეთები ინდუეთის მოქალაქეებზე გაყიდეს. ჯულფაევმა 88,000 ამერიკულ დოლარად, ხოლო ნამაზოვმა 15,000 ლარად. აღნიშნულ ფაქტებზე მიმდინარეობს გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 184-ე მუხლის მეორე ნაწილით, რაც 2-დან 4 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. მათ საჯარო რეესტრში წარადგინეს საკუთრების დამადასტურებელი ყალბიცნობები, რის საფუძველზეც ერთმა გადაიფორმა 34 ჰექტარი, ხოლო მეორემ 40 ჰექტარი. ამის შემდეგ მათ აღნიშნული მიწისნაკვეთი ინდუელებზე გაასხვისეს. საზოგადოებრივი მაუწყებლის ყოფილი გენერალური დირექტორის გიორგი ბარათაშვილის სასამართლო პროცესი დასრულდა. მოსამზადებელ მოსმენაზე მოსარჩელი მხარემ დამატებითი მტკიცებულებების სახით გიორგი ბარათაშვილის და ხათუნა ბერძენიშვილის ბრიფინგის ვიდეო ჩანაწერი წარადგინა. მოსამართლემ არ დააკმაყოფილა ბარათაშვილის ადვოკატების შუამდგომლობა მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრების დაკითხვასთან დაკავშირებით. მოსამზადებელის ხდომა საქმის არსებით განხილვაში გადაიზარდა. სასამართლო გადაწყვეტილების სარეზოლუციო ნაწილს 15 აპრილს 14 საათზე გამოაცხადებს. ჩვენ სასარჩელო მოთხოვნები იყო, რომ ბათილად ყოფილიყო ცნობილი საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს გადაწყვეტილება, აგრეთვე ბატონი გიორგი აღდგენილი ყოფილიყო სამსახურში და იძულებითი განასწორი ან ხელფასი, რაც გაუსდა ის, რომ აუნაზღაურდეს ბოლომდე. საზოგადოებრივი მაუწყებლის წარმომადგენლის პროცესი ესწრებოდა, მაგრამ მას ფაქტიურად არაფერი საწინააღმდეგო არ უთქვა. ცნობილი ჩაიარა ნორმალურად, იყო ყველა ძალიან კონსტრუქციული და ნახო, დავალოდოთ გადაწყვეტილებას 15-ში რა იქნება. მე იმედი მაქვს, რომ დადებითი იქნება გადაწყვეტილება. უნდა ეს სამართლიანობა გერბათაშვილის სამსახურში აღგენასთან დაკავშირებით და გაუქმდეს გადაწყვეტილება სამეურვეო საბჭოს. ვფიქრობ, რომ აი ეს მხარე მაყოფილი ვართ დღევანდელი სხდომით. დავალოდოთ, მაინც მოვლენებს 15 აპრილს იქნება საბოლოო. თენგიზ გუნავას საქმეზე კი საქალაქო სასამართლოში ბრალდების მოწმეების დაკითხვა მიმდინარეობს. მოწმეების ჩვენებას გუნავას მძღოლის კახაიზორიას დაჭრის ფაქტთან დაკავშირებით აძლევენ. გამოძიება თენგიზ გუნავას თანამდებობრივი უფლებამოსილების გადამეტებას, შინაგან საქმეთა სამინისტროს ქონების მითვისებას და სხეულის განზრახ მსუბუქად დაზიანებას ედავება. სწორედ ამ ეპიზოდთან დაკავშირებული მტკიცებულებების გამოკვლევა ხდება დღევანდელ განხილვაზე. სხდომას ბრალდებულიც ესწრება.
ქართული მხარე ყველაფერს გააკეთებს, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობის ვილნიუსის სამიძე ქვეყანამ დასახულ მიზნებს მიაღწიოს. ამის შესახებ მაია ფანჯიკიძემ სლოვაკეთის საგარეო საქმეთა მინისტრთან შეხვედრის შემდეგ გამართულ ერთობლივ პრესკონფერენციაზე განაცხადა და იმედი გამოთქვა, რომ ამ პროცესში საქართველოს სლოვაკეთი დაეხმარება. მხარეებმა შეხვედრაზე ორ ქვეყანას შორის ურთიერთობასა და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში საქართველოს ინტეგრაციაზე ისაუბრეს. საუბარი შეეხო ასევე საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს. მაია ფანჯიკიძემ კოლეგას ქვეყნის საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტები გააცნო. მე ბატონ ლაიჩაკს გავაცანი საქართველოში პოლიტიკური პროცესები და საქართველოს საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტები. ვისაუბრეთ ორმხრივი და მრავალმხრივი თანამშრომლობის, ასევე რეგიონალური და საერთაშორისო მნიშვნელობის საკითხებზე. განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდა თანამშრომლობაზე ევროკავშირისა და ნატოს ფორმატებში, აღნიშნეთ აღმოსავლეთ პარტნიორობის და ვილნიუსის სამიძე ასოცირების შესახებ შეთანხმების პარაფირების მნიშვნელობა. წინ არის ვილნიუსის სამიტი და გვინდა, რომ საქართველო იყოს წარმატებული. განვიხილეთ ჩვენს ქვეყნებს შორის ვიზების გამარტივების საკითხი. ასევე მინდა დავაფიქსირო, რომ სლოვაკეთი მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. შეხვედრაზე ვისაუბრეთ ევროკავშირისა და ნატოს პროგრამების მნიშვნელობაზე. საქართველო ერთ-ერთი პროგრესული ქვეყანაა აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამაში და ვილნიუსის სამიძე ეს დაფიქსირებული და აღიარებული იქნება. დღეს მთავრობის კანცელარიაში ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ალექსი პეტრიაშვილი ამერიკის შეერთებული შტატების ატლანტიკური საბჭოს ვიცე-პრეზიდენტს დეიმონ ვილსონს შეხვდა. მინისტრის განცხადებით შეხვედრა პროდუქტიული იყო და საუბარი საქართველოს სამომავლო გეგმებს შეეხო. შეხვედრაზე ნატოში საქართველოს ინტეგრაციაზეც ისაუბრეს. იყო ძალიან ნაყოფიერი სასარგებლო საუბარი მართლაც. მომავალ ჩვენს პერსპექტივებზე ნატოში ინტეგრაციის კუთხით, არასამთავრობო და ესეთ გავლენიანი ორგანიზაციის, როგორიც არის ატლანტიკ კაუნსილი, კვლევითი ცენტრია ვაშინგტონში, ერთ-ერთი გავლენიანი და მისი წარმომადგენელი ბატონ ვილსონი მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, მასთან შეხვედრა, რომ მომავალი საქართველოს ხელისუფლების და საქართველოს გეგმები ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით ერთად განვიხილოთ, ერთად დავგეგმოთ და რაც შეიძლება მეტი აქტიური და ესეთი გავლენიანი მხარდამჭერი ყავდეს. მე საქართველოს ნატოში და ევროკავშირში ინტეგრაციის ძალიან დიდი მხარდამჭერი ვარ. მიხარია, როდესაც ვხედავ საქართველოს პროგრესს. ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი საქართველო-ნატოს ურთიერთობასთან დაკავშირებით. საქართველოში პრემიერ-მინისტრთან შესახვედრად დაბეჯ გუფის თავმჯდომარე კულტურის ახალგაზრდობის და სათემო განვითარების მინისტრი შეიხი ნაჰაიან ბინ მუბარაკ ალ ნაჰაიანი ჩამოვიდა. დაბეჯ გუფის ხელმძღვანელი საქართველოს შვილებთან ერთად სტუბრობს. 20-კაციანი დელეგაცია აბუ-დაბიდან საქართველოში დღესდილით ჩამოფრინდა. საერთაშორისო აეროპორტში მათ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი და საპარტნიორო ფონდის დირექტორის მოადგილე გიორგი ბაშიაშვილი დახვდნენ. დელეგაციის წევრებში ასევე შედიან დუბაის კომერციული ბანკის თავმჯდომარე საიდ გობაში, ემირატების სადაზღვევო კომპანიის თავმჯდომარე ფადელ ალ დარმაკი და სხვა წამყვანი კომპანიების წარმომადგენლები. ერთ-ერთი უსხვილესი ინვესტორი საქართველოში, მას აქვს განხორციელებული ინვესტიცია უზრავქონებაში, კომუნიკაციის სექტორში, ასევე საბანკო სექტორში. მას აქვს დაგეგმილი შეხვედრა პრემიერ-მინისტრთან და იქნება საუბარი ახალ ინვესტიციებზე უკვე, რომელსაც იგი აპირებს, რომ განახორციელოს საქართველოში. საგარეო საქმეთა მინისტრი მაია ფანჯიკიძე არადასტურებს გავრცელებულ ინფორმაციას, რომ კულტურის მინისტრად ინიშნება. ამის შესახებ მან დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. მინისტრმა მედიაში გავრცელებული ინფორმაცია მთავრობაში საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით უარყო. მე მინდა დაგიდასტუროთ, რომ თქვენ შეცდით, როდესაც გააკეთეთ სიუჟეტი იმის თაობაზე, თითქოს მთავრობაში იგეგმება რაღაცა ცვლილებები, ასეთი ცვლილებები მთავრობაში არ იგეგმება. აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის დროებით შემსრულებლად აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი ვახტან ყოლბაია დაინიშნა. გადაწყვეტილება აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს ხდომაზე მიიღეს. ყოლბაიას განცხადებით, აფხაზეთის მთავრობაში მუშაობა მისთვის რთული არ იქნება. იგი კარგად იცნობს დევნილების პრობლემებს და ამ თანამდებობაზე ყოფნისას პრობლემების გადაწყვეტაზე იმუშავებს. აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარემ გიაგვაზავამ აღნიშნა, რომ დღევანდელ ხდომაზე კანდიდატურის შერჩევასთან დაკავშირებით ცხარე კამათი იყო. მისივე განცხადებით, იგი მხარს
უჭერდა თავრობის ფინანსთა მინისტრის თამას კვარაცხელიას კანდიდატურას, თუმცა დეპუტატებმა ამ კანდიდატურას მხარი არ დაუჭირეს. ბაზავას განცხადებით, აფხაზეთის მთავრობის ხელმძღვანელის შერჩევასთან დაკავშირებით საბოლოო გადაწყვეტილება ჯერ კიდევ მიღებული არ არის და კანდიდატურებზე მსჯელობა ეტაპობრივად გაიმართება. საბოლოო კანდიდატზე შეჯერების შემდეგ იგი დასამტკიცებლად პრეზიდენტს გადაეგზავნება. დასრულდა აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს სესია, რომელმაც განიხილა ფაქტიკოდ ორი საკითხი. პირველი უკვეყოფილ თავმჯდომარეს ეხებოდა, რომელიც შემოვიდა განცხადებით თხოვნით განთავისუფლების შესახებ და აფხაზეთის უმაღლესმა საბჭომ ეს თხოვნა დააკმაყოფილა. მეორე გადაწყვეტილება, რაც მიიღო უმაღლესმა საბჭომ, გახლავთ ის, რომ მე აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს დეპუტატს დამევალა მოვალეობის დროებითი შესრულება. ჩვენ გარკვეულწილად მივიღეთ შვალედური გადაწყვეტილება დღეს. არანაირ კანდიდატზე და საბოლოო, ესე იგი, სიტყვაზე არ არის ლაპარაკი აქ. თვითონ დეპუტაციის უმრავლესობამ გადაწყვიტა, რომ მოვალეობის შესრულებლად დაეკისრებინა ბატონი ვახტანგისთვის და უმრავლესობით გადაწყდა ეს კენჭისყრით. კითხვები არსებობს. მინისტრის განცხადებით, აგვისტოს ომის გამოძიება საქართველოს საერთაშორისო ვალდებულებაა. მატარებლის სამუშაოებზე ისაუბრა. მინისტრის განცხადებით, მოლაპარაკებები წარმატებული იყო და მას კონკრეტული შედეგი მოყვება.
ნებული საკითხები იქნება რეალური, კი ბატონო, არ იქნება პრობლემა. ხოულობ, ჩაიბარონ სასტუმროს ოთახები. მომცენ მაგის სანაცვლოდ სხვაგან, რამე ფართი